იქ წავიდეთ სადაც ღმერთ მაქნას დაუბრუნდეთ ჩვენ იმ ქვეყანას სადაც მხოლოდ სიტბოთი და სიყვარულით გველიან იქ არავინ არავის არ სჩამს იქიდან ხომ ყოველივე სჩამს მხოლოდ ღმერთის დანახული მოხატული ფერების იმ ქვეყანას მიწა წაღმა ბრუნავს ყოველიეთ მანეც ეს რუნას ყველამ ერთი როლი უნდა შეასრულოს და უფალის ნება აღასრულოს მრგვალი ქალმერთ მოიცავს ყველას მასში აყვანა ცნობის კრებული რას კი გზნობა ხსნის ნაშო ცხოველს ათას კეცად აყვავს მას შეგზნეული რაქნას როგორ შეგვეხმიანოს სხვა ხომ გაგვიხსნა ადამიანმა ხომ გაუმკვრივა მის რჩეულს წყალი ნაყურის ბუჩქსაც ხომ შეუმთვალი ხომ შეასია ეგვიპტეს ყმები მისი ელჩები და საცეცები კალიები და გომბეშოები მისი ცოცხალი ორგანოები ხომ ამოტიკრა კლდეზე მცნებანი ხომ ჩაიბარა აღსარებანი რაქნას როგორ შეგვეხმიანოს მისმა შვილებმა რომ ვაღიაროს მისი ღაღადი არვისას არ ჰგავს დაფადიყენებს ძერასაც დარგავს ხორბლის ყანებზე ხაზავს და კარგავს შემიცნობენო იმეც არ კარგავს შეხედე ნახე როგორ მეტყველებს მიწის ზრით, ქარით, ცუნამით, ცეცხლით, ზოგან ქარბურბალს დაატრიალებს, უფრო ხმამაღლა როგორ გაგვეთქვას, რომ გამოფიზნებს, მიუმთოთ ყური, არ ვხოცოთ ძმანი, დავთესოთ პური, ჩვენ კი უფრო და უფრო უძრახით, მის სიტყვებს კატაკალიზმებს უძახით. აბა ნახე, დროის უგუსლო, ცხედარი ხამი ყოველი თუ მიწაში ჩადის ამობის ღმერთობით ხარ დედა ვინ გამოდის მასში ვერთიანდებით სულ ყველა მის გულში ხო ანათებს და ცხელა ახთი ური სიტყვო მისი აღში ყველას ეფერება და სიგეზით ღელოს იქ წავიდეთ სადაც ღმერთ მაქნას იხურება ჩემი წრელი ფარდა მაპატიეთ ყველამ რომ მიყვარდა დაიფრინოს ამ სიმღერამ საცეცოდვით ჩვენ რომ შემოქმედზე დავდიოდ